ნაციონალური მოძრაობის წევრი თინა ბოკუჩავა აცხადებს, რომ საქართველოს ხელისუფლების ხელშეწყობით რუსეთის ფედერაცია საქართველოს ტერიტორიას სანქციებისთვის თავის არიდების დერეფნად იყენებს. თინა ბოკუჩავა ამბობს, რომ ფაქტის დამადასტურებელ ინფორმაციას თავად რუსეთის ფედერაციის საბაჟო სამსახურის უფროსი არცელებს. ბოკუჩავას განცხადებით გავრცელებულ ინფორმაციაში ნათქვამია, რომ რუსეთმა მოახერხა დასავლეთის ბლოკადის გარღვევა ზემო ლარსის გამშვები პუნქტის გამოყენებით. ქართულ ოცნებაში აცხადებენ, რომ თინა ბოკუჩავას განცხადება ადასტურებს, რომ ნაციონალური მოძრაობისა და რუსეთის ინტერესები ერთმანეთს ემთხვევა და ევროკავშირთან დაახლოების პროცესისთვის ხელის შეშლას ემსახურება. ეს არის პირდაპირი მტკიცებულება რუსეთის ფედერალური საბაჟოს უფროსის მხრიდან, რომელიც ადასტურებს, რომ გაზრდილია მათ შორის ტვირთბრუნვა ამ კონკრეტული გამშვები პუნქტის გამოყენებით, იმიტომ რომ მაშინ, როდესაც რუსეთი არის იზოლაციაში და მას შეზღუდული აქვს სხვა სატრანსპორტო კორიდორები, საქართველოს ტერიტორიის გამოყენება ხდება დასავლეთის მიერ დაკისრებული სანქციების თავის არიდების კორიდორად. როგორც წარმოგიდგენიათ, ხვრელი იპოვა რუსეთის ფედერაციამ ქართული საბაჟო პუნქტის გამშვების მეშვეობით და ეს გახადა ინფორმაცია ტრანსპარენტული. ეს ხომ არის ბორბალში ჯოხის ჩადება ევროკავშირის სტრუქტურებში და ევროკავშირთან დაახლოების გზაზე. რაოდენ სამწუხაროა, თუმცა შევეჩვიეთ იმას, რომ ნაციონალური მოძრაობისთვის მიზნები და ამოცანები იგივეა, რაც რუსეთის ფედერაციის დაბალი თუ მაღალი ჩინოსნებისათვის.